შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს, მერი. მერი, იმ ღამეს მაგ თვალთა კვდომა. სანდომიან ცისელვა და ფერი. მცუხარე იყო, ვით შემოდგომა. აფეთქებული და მოცახცახე. იცვოდა ნათელ ალთა კრებული. მაგრამ სანთლებზე უფრო ეგ სახე. იყო იდუმალ გაფითრებული. იცვოდა ტაძრის გუმბათი, კალთა. ვარდთა დიოდა ნელი სურნელი. მაგრამ ლოდინით დაღალულ ქალთა. სხვა არის ლოცვა განუკურნელი. მესმოდა შენი უგონო ფიცი. მერი, ძვირფასო. დღესაც არ მჯერა. ვიცი წამება, მაგრამ არ ვიცი. ეს გლოვა იყო თუ ჯვარის წერა? ლოდებთან ვიღაც მწარედ გოდებდა. და ბეჭდების თვლებს ქარში კარგავდა. იყო ობლობა და შეცოდება. დღესასწაულს კი ის დღე არ ჰგავდა. ტაძრიდან გასულს ნაბიჯი ჩქარი. სად მატარებდა? ხედვა მიმძიმდა. ქუჩაში მძაფრი დაჰქროდა ქარი. და განუწყვეტლად წვიმდა და წვიმდა. ნაბადი ტანზე შემოვიხვიე. თავი მივანდე ფიქრს შეუწყვეტელს. ო, შენი სახლი. მე სახლთან იქვე. ღონე მიხდილი მივაწეკ კედელს. ასე მწუხარე ვიდექი დიდხანს. და ჩემს წინ შავი სწორი ვერხვები. აშრიალებდნენ ფოთლებს ბნელხმიას. როგორც გაფრენილ არწივის ფრთები. და შრიალებდა ტოტი ვერხვისა. რაზე, ვინ იცის? ვინ იცის, მერი? ბედი, რომელიც მე არ მეღირსა. ქარს მიჰყვებოდა, როგორც ნამქერი. ვთქვი, უეცარი გასხივოსნება. რად ჩაქრა ასე? ვის ვევედრები? რა დაშრიალდა ჩემი ოცნება? როგორც გაფრენილ არწივის ფრთები. ან ცას ღიმილით რად გავცქეროდი? ან რად ვიჭერდი შუქს მოკამკამეს? ან მესაფლავეს რისთვის უმღეროდი? ან ვინ ისმენდა ჩემს მე და ღამეს? ქარი და წვიმის წვეთები ხშირი. წყდებოდნენ, როგორც მწყდებოდა გული. და მე ავტირდი, ვით მეფე ლირი. ლირი, ყველასგან მიტოვებული.